მერტმა დაგლაცოთ ძირფასო რადიო მსმენელებო. ჩვენი გოლისტგეველი ყოველთვის მიმართულია თავარი საკითხისადმი, რასაც ქვია მომავალი თაობის აღზრდა და შვილების აღზრდა. დღეს კიდევ ერთხელ ვაპირებთ ამ თემაზე საუბარს, იმიტომ რომ მეტად აქტუალური ხდება ეს ყველაფერი. ძალიან რთულია თანამედროვე ახალგაზრდობის აი სწორ კალაპოტში ჩაყენება. ერთობ გვიჭირს ეს ყველას, როგორც ერს ისე ბერს, და აქედა გამომდინარე გამოსავალის ძიებაში ჩვენ პირველ ყოვლისა წმინდა მამებს უნდა მიმართოთ და საუკეთესო ესეთი სწავლება აღზრდის შესახებ, რა თქმა უნდა, წმინდა ღვთისმთავარი იოანე ოქროპირის გააჩნია. სწორედ მის სწავლებას დავეხნობი ჩვენ, რათა დავინახოთ ის ძირეული პრობლემები, რომლებიც ესოდენ აწუხებს თანამედროვე ახალგაზრდობას. Ну, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები გამოწვეულია მშობლების არასწორი აღზრდის შედეგებზე და ამაზე ვისაუბრებ ჩვენ დღეს. წმინდა იოანე ოქროპირი შენიშნავს იმას, რაზეც ჩვენ ესოდენ გულის ტკივილი გაგვაჩნია, რომ მშობლებს პირველ ყოვლისა უნდა აინტერესებდეს შვილების არამარტო ფიზიკური გაზრდა, არამედ სულიერიც. და ცხადია აი ამ საკითხში, აღზრდის საკითხში უპირატესობა ენიჭება დედას იმ კუთხით, რომ ის მეტწილად იმყოფება ოჯახში, და მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მამის როლი არის დაკნინებული. პირიქით დღევანდელ დროში, როდესაც ხშირად დედებსაც უწევთ აი ლუკმაპურისთვის ბრძოლა და შრომა, ხშირად საზღვარგარეთ იმყოფებიან, ამ დროს აი ეს შვილების ესეთი მიტოვებულობა ერთგვარი ცხადია, ყველაფერი აისახება მათ სულიერ ცხოვრებაზე, მათ ფიზიკურზეც და ყველაფერზე, ზოგადად იმ პრობლემატიკაზე, რომელიც ესოდენ წარმოჩინდა, ძლიერ წარმოჩინდა ჩვენს ეპოქაში. Ну, цхадия ам კუთხით უნდა ითქვას, რომ აღზრდა უნდა ხორციელდებოს ერთობლივად, დედმამა უნდა აკეთებდეს ამას, ამაში გარკვეული წილი უკავია ეკლესიასაც, გარკვეული სკოლასაც, მაგრამ ძირითადად, როგორც გითხარით, მაინც არის მშობლის ფაქტორი, რამდენად თავად არის ის მაგალითი აღზრდისა და შემდეგ უკვე აქედან გამომდინარე სხვა პრობლემებზე შეიძლება საუბარი. ცხადია მშობელმა, რომ უკეთესად აღზარდოს თავისი შვილი და შვილები, შესაბამისად უნდა კონდეს თვითონ ეს სწორი აღზრდა გავლილი, სწორად უნდა ესმოდეს ის პრობლემატიკა, რომელიც მას თავად ქონდა თავის ასაკში, თავის პერიოდებში, და შემდეგ როგორ გაუმკლავდეს ის უკვე შვილის პრობლემატიკას, რომელიც აი ამ ასაკში იმყოფება. ფაქტია, რომ როდესაც ასწავლის ვინმე, არ გადასცემს უბრალოდ ცოდნას, რომელსაც ფლობს, არამედ იმასაც, რაც არის თვითონ ადამიანი, ხო? ანუ აღზრდა ხდება და ეფექტური მაშინ, როდესაც ჩვენი სიტყვა და საქმე შეესაბამება ერთმანეთს. არ შეიძლება ადამიანი ეუბნებოდეს შვილს, რომ არ მოწიოს სიგარეტი და ამავე დროს თავად იყოს ძლიერი მწეველი, და კიდან გამომდინარე მის სიტყვას ცხადია ეკარგება ფასი. იგივე ხდება ნებისმიერი განსაცდელის, ნებისმიერი სხვა ცოდვასთან მიმართებაშიც. ეს იქნება კომპიუტერებთან, ტელევიზორთან არამართებული დამოკიდებულება, თუ ლანძღვა გინება, თუ ჭამასმა უზომო და არასწორი ცხოვრების წესი, ზოგადად, რაც პირდაპირ აისახება მშვილების ცხოვრებასაც. ესევე დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლების არსებობას, ფაქტია, მაგრამ მშობლების ცხოვრება შესაძლებლობის ფარგლებში სრულყოფილად ცდილობენ აი ამ ყველაფრის გათავისებას, თვითონ ამ პრობლემატიკის საკუთარ თავში დანახვას. მშობლები უნდა იყვნენ პირველ რიგში სულიერი, ცოცხალი მაგალითები ბავშვებისთვის,
ამას უნდა გაუსვა ჩვენ ხაზი. სულიერებაში გულისხმება სული ყველანაირად სულის სისუფთავე. თავისუფლება ცოდვებისაგან, რომელიც მადლის მომღრელია და რომელიც შემდეგ ამ მადლს გადასცემს თავის შვილებს. ანუ აქ უსიტყვო ქადაგებასთან გვაქვს ადგილი, როდესაც თვითონ შინაგანი მადლმოსილი მდგომარეობა მშობლისა, მასწავლებლისა, მოძღვრისა პირდაპირ გადაეცემა მომავალთაობას და ის ხდება საუკეთესო ქადაგების საშუალება. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ განსწავლულები უფრო ვიდრე ისინი, რადგან ბავშვებს ისი არაფერი აყენებს ზიანს, როგორც უფროსების მიერ აღსრულებული უკეთურება. ანუ როგორც გითხარით, შობელი თუ უკეთურ მაგალითს აძლევს, ცხადია ამაზე დიდ ზიანს ჩვენ ვერაფერს ვერ მიაყენებს, ვერც ვერავინ ვერ მიაყენებს, მით უმეტეს დღევანდელ დროში. ასე მშობლები უნდა იყვნენ ამავდროულად, როგორც გითხარით, სულიერად განსპეტაკნებულები, ამავე დროს პედაგოგიური აღზრდელობაშიც უნდა იყონ გაწაფულები. ცხადია, არსებობა აი ამ მომწიფებელი მშობლებისა, რასაც დღეს რეალურად ჩვენ ვხედავთ თანამედროვე სამყაროში, ყველაფერი ქმნის უდიდეს პრობლემებს. ანუ თაობებმა დაკარგა ერთმანეთთან რეალური სულიერი თუ პირდაპირ ურთიერთობის კავშირი. თანამედროვე კომპიუტერულმა სამყარომ, როდესაც ყველა ადამიანს, ყველა ბავშვს, მოზარდს კომპიუტერი ჯიბეში უდევს ტელეფონის სახით და ამით მშობელი ფიქრობს, რომ ის წყნარად არის და მშვიდად და მოგვარებული აქვს პრობლემები, ეს პირიქით, ჩვენ პრობლემები გვეზრდება, ეს ქვე ტექსტებით ხორციელდება, შეუმჩნევლად ეს ბნებები გროვდება მოძარდში, ყველა სახის, ეს იქნება გარყვნილების ფორმით, სახით იქნება ეს რისხანებისა, იმიტომ რომ ეს თამაშები სოციალურ ქსელებში, გაურკვეველი ურთიერთობები, რომელიც ხშირად დაფარულია მშობლების თვალისაგან, ცხადია, ეს ყველაფერი აისახება მის ცხოვრებაზე და აქედან გამომდინარეა ის ფატალური შემთხვევებიც, რომლებსაც აქვს ადგილი რეალურად ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში. ანუ ყველაზე მთავარი და რთული ასაკი, ამბობენ, არის ეს თინეიჯერული ეგრეთ წოდებული ასაკი, როდესაც ადამიანი ხდება გარკვეულწილად თავხედი თავისი მიმართებით, ურჩი, პროტესტი აქვს და წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ეს არის ერთგვარი რევოლუციური ასაკიო და სიყმაწვილი არისო, აი დუღილის პერიოდიო ამბობს, სხვა ადგილას ამბობს წმინდანი, რომ ეს არის, ესე იგი, მას ჭირდებაო, როგორც გაუხედნო ცხენსო, ლაგამიო, ან აღელვებულ ზღვას ადარებს წმინდა მამა და ეს ცხადია ყველაფერი, ეს ასია, მაგრამ საფუძვლები, როგორც წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, გაცილებით უფრო ადრე ყალიბდება ეს ყველაფერი. ეს დუღილის პროცესები, რომელიც აღზრდის ასეთ თინეიჯერულ ასაკში აქვს ადამიანს, იოლად გადაილახება იმ შემთხვევაში, თუ მანამდე, ვიდრე 12-13 წლამდე ხორციელდება სწორი სულიერი თუ ფიზიკური აღზრდა მოზარდისა. ესე იგი, აქ საფუძვლებზე ლაპარაკი, თუ ჩვენ ის სულიერი აღზრდის საფუძვლები ჩაუყარეთ, ის სითბო, სიყვარული და პატივისცემა უფროსებისადმი, ზოგადად ზრდილობა, სულიერება ამავე დროს აღსარებისადმი, ტოლვა, რომ სჭირდება მას რეალურად განთავისუფლება ცოდვებისაგან, უკვე მოზარდთაობაში ის ლოცვაც, თვითონ გარემო, ოჯახული, სითბო, სიყვარული, რომელიც დღევანდელ საზოგადოებას აკლია და ამ ეგოცენტრულმა სამყარომ შექმნა ის, რომ ყველა თავის პრობლემატიკაშია ჩაფლული და ყველა თავის სამყაროში და ამას დღეს ეს თანამედროვე კომპიუტერული თუ ტელევიზიის სამყარო იძლევა საშუალებას, მამა თავის ფეხბურთს და ტელევიზორით არის გადაცებული, დედა სერიალით, სიტყვაზე, ბავშვი თამაშებით თუ რაღაცების სხვა მსგავსებობებით, აქედან გამომდინარე ეს რღვევა უკვე სახეზია. და ამას გამოსწორება სწორედ, რომ კარგი აღზრდით შეიძლება. ეს კარგი აღზრდა, როგორც გითხარით, პირველ ყოვლისა არის
ავტორიტეტის შენარჩუნება მშობლის მიერ შვილში, ანუ შვილმა უნდა დაინახოს მშობელში არა ვიღაც ძველმოდური ადამიანი, რომელსაც არანაირი რჩევა და დარიგება არ მისგან აღება არ შეიძლება, არამედ პირიქით მასში დაინახოს გამოცდილება, მასში დაინახოს ის სიყვარული, რომელმაც ის სწორ გზაზე დააყენა და არა პირიქით, რაც დღეს ხდება. დღეს იმდენად გართულდა სიტუაცია, რომ შვილს ახალგაზრდა მოზარდთაობას ესე მიაჩნია, რომ მშობელი ვერაფერს ვერ აძლევს მას სახეროს. თუ შენ ასეთი ჭკვიანი ხარო, ასე თქვათ, ქვეტექსტით ის ან პირდაპირ ეუბნება, რომ თუ ასეთი ჭკვიანი ხარ, რატო ხარ აი ამ დღეში? მაგრამ აი ეს დამოკიდებულება უკვე არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ უკვე გაგვექცა სადავეები ხელიდან და რომ უკვე არასწორ აღზრდასთან გვაქვს საქმე. კარგი, აღზრდა მოითხოვს, რომ გაუმკლავდეთ ყველა აი ამ პრობლემას და რომ სრულყოფა მოხდეს ადამიანისა, ხო? და ყურადღება უნდა გავამახვილოთ ჩვენ წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვებზე, რომ მამად იწოდება არა ისო, ვინც ხორციელი მშობელია ბავშვის, არა ვინც ზრუნავს მასზე. და წმინდანი ასე წერს, რომ ხორციელი მშობლობა არ ქმნის მამად ადამიანს, არამედ მხოლოდ აღზრდაო. აი, ჩვენც ასევე უნდა გვეგონოს, მითუმეტეს ჩვენს ეპოქაში, როგორც ასევე წმინდა მამის ეპოქაში, ხშირად მშობლები უფრო მეტად შვილების ეკონომიკურ კუთხით უზრუნველყოფაზე ზრუნავენ. აი, ვიცი, ჩვენ უამრავი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ თავისი მატერიალური კეთილდღეობით თუ უზრუნველყო შვილი და განათლებაც მისცა საზღვარგარეთ და აი სახლი კარი ჩაასვა და ახურა და აჯამა ასვა და ფიქრობს, რომ ამითი ყველაფერი გაუკეთა შვილს, ეს არის უკვე ის დანაშაული, რომელმაც სხვავნებები გააღვიძა ბავშვში. ანუ ეს პრობლემა მეტად რთულია. წმინდა იოანე ოქროპირი ხას უსვამს ასევე ერთ საინტერესო ასპექტს ბავშვის აღზრდის თემასთან დაკავშირებით, რომ მეუღლე მამის ინტერესმა შვილისადმი არ უნდა შეამციროს მისი ურთიერთობა მეუღლესთან. ანუ მეუღლე მამას უნდა უყვარდეს მეუღლე დედა და არ უნდა შემცირდეს სიყვარული მის მიმართ ბავშვებისადმი მისი სიყვარულის მიზესით. ესე იგი, კონკრეტულად რომ ვთქვათ, ყველა შენს მეგობარზე მეტად პატივი უნდა მიაგო შენს მეუღლეს. აი ნახეთ როგორი სიტუაცია, აი შვილები ამას ხედავენ. თუ მშობლებში არის პრობლემური ურთიერთობები, ცხადია ეს პრობლემური ურთიერთობები პირდაპირ აისახება ბავშვის ცნობიერებაზე. პირდაპირ ადამიანი იქ აღარ არის საჭირო სიტყვა, იმიტომ რომ ეს განწყობა მამისა დედისადმი ან დედისა მამისადმი, ეს არის უკვე ის მაგალითი, რომელიც არის ანდადებითი ან უარყოფითი. დაინახავს შვილები იმ სიყვარულს და იმ საღვიებს მშობელი ერთმანეთის მიმართ, იმ სიყვარულით შვიდა და წყნარად ცხოვრობს. როგორც კი იწყება შფოთი, ლოთობა, შფოთობა, რაღაც სხვა პრობლემები ოჯახში, ყვირილი, გინება და ასე შემდეგ, უნდა ვიცოდეთ, რომ იქვე ჩდება პროტესტი შვილებში, ეს გაღიზიანების ფონი იზრდება, აი ამ გაღიზიანების და შემდეგ მოყვება რაღაცის სახით შურის ძიებაც კი, და აი ამ შურს იძიებს ადან შეიძლება არა პირდაპირ მშობლებთან სიტყვით, არამედ უკვე სხვასთან ურთიერთობაში ასახოს, ან საკუთარ თავს ავნოს რაიმე, არ ვინმე სხვას მოყვას მეგობარს ვიღაცას ავნოს თავისი, და ეს აგრესია, რომელიც დღეს აი ესეთი აქტუალური გახდა ჩვენში, ხო? ეს ბავშვები მოზარდები ერთმანეთს კლავენ, დაუნდობლობა, საიდან მოვიდა ეს ყველაფერი? ოჯახში გაჩნდა ხალხო ეს ყველაფერი და ჩვენს თავს ხდება ეს ყველაფერი. ვიღაცამ ვუბრალოთ ეს ჩვენ არ გვაძლევს არანაირ გამართლების საშუალებას. პირველ რიგში მშობელმა უნდა იტვირთოს ეს პასუხისგებლობა, რომ მისი შვილი გაექცა ამ სადავებს. რა თქმა უნდა, გარემო, რა თქმა უნდა, სოციუმი თავისას ქმნის, მაგრამ მერწმუნეთ რა, და ყველას გაგვივლია ჩვენ
ის 90-იანი წლების, როდესაც ძალიან ძიმე იყო სული ცხოვრება და გადარჩენა როგორც სულიერად, ისე ფიზიკურად და იყო ადამიანები ახალგაზრდები, რომლებიც კრიმინალურ გზას დაადგა და ნარკოტიკებში ჩაეფლო, მაგრამ ამავე დროს იყო ის ახალგაზრდები, რომლებიც ამას ყველაფერს ღირსეულად გაუძლოდა. მთავარი საკვანძო მიზეზი ყოველთვის არის იქ ოჯახის ფაქტორი. აი დააკვირდით, თუ გნებავთ, სადაც უყურადღებობა იყო და არ იყო ის მართებული აღზრდა, სწორედ იქ გაჩნდა ის პოტენციური ყაჩაღიც, მკვლელიც და ძარცველიც და ნარკომანიც და მოთამაშეც. ნათელია, რომ აღზრდა აუცილებელია, ცხადია, კარგი აღზრდა ბავშვის განვითარებისათვის, ეს არის ჩვენი პირდაპირი ამოცანა. არასაკმარისია მხოლოდ კვება, არასაკმარისია მხოლოდ, როგორც გითხარით, გარეგნულად მოწყობა მისი ცხოვრებისა, ყოფითი ცხოვრებისა. უპირველესად აღზრდა გულისხმობს შესაძლებლობის მიცემას. ანუ ამას ხაზი უნდა გაესვას, რომ თანამედროვე პედაგოგიური სწავლებები, ამიტომ უმრავლესობა ზრუნავთ ადრეული ასაკიდანვე ბავშვის განვითარებას, მაგრამ თუ კი თავიდანვე კარგ საფუძველს მივცემთ ბავშვის აღზრდას, შემდეგში უკვე აღარ იქნება ძმამდე და საჭირო ბევრი შრომა, რადგან ჩვეულებები ბავშვებისთვის შემდეგში ცხოვრების წესად იქცევა. ანუ რაც გითხარით თავშივე, რომ როდესაც ჩვენ თავშივე ბავშვი უკვე აღზარდეთ სწორად, მას ის გარდატეხის ასაკები, როდესაც ახელვებული ზღვის მსგავსია და ისეთი შეუკავებელი ტონი ისმის ხოლმე მათგან, ამ პერიოდსაც იოლად გადალახავენ. აღზრდა ასევე უნდა ხდებოდეს კეთილგონიერებით, ანუ ათვისების შესაბამისად. ჩვენ არ შეგვიძლია იმაზე მეტი ტვირთი დავადოთ შვილს, ვიდრე ამას ამის ტვირთვა მას შეუძლია. ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად, როდესაც ნელ-ნელა ვაჩვევ ჩვენ წეს განგებას, ტრადიციას, კულტურას, ფასეულობებს, ის რაც არის ჩვენი იდენტურობის პირველი გამომხატველი. ანუ როგორც ქართველისა, როგორც მართლმადებელი ქრისტიანისა, როგორც ოჯახის შვილისა. ამ ფასეულობების დაკარგვა და შემდეგ გადასვლა იმ პოსტმოდერნისტულ ფასეულობებზე, რომელიც დღეს წარმოჩენილია როგორც ერთადერთი პროგრესული გზა, ზუსტად ეს არის ის ჩიხი, რომელშიც ადამიანი შეყავთ. მნიშვნელოვანია, რომ აღზრდა ხდებოდეს სიყვარულით, თანაგრძნობით, რაღაც სითფოთი. ამის გარეშე ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ვერაფერს ვერ მივახცევთ მათთან. სიყვარული არის თავი და თავი ყველაფრისა. ამ სიყვარულისთვის აღარ გვცალია ხალხო. ეს არის ჩვენი დიდი პრობლემა, ძირითადი პრობლემა და თუ გვინდა, რომ ეს ამ პრობლემას გაუმკლავდეთ, თავად უნდა ვიყოთ სულიერად სწორი მცხოვრების კალაპოტში. ეკლესია ამის საშუალებას იძლევა. და გარდა ამისა, საჭიროა დიდი მცდელობა მშობლებისა და პედაგოგების მხრიდან, რომ ბავშვი სწორად აღზარდოთ, არა ის, რომ იყოს საზოგადოებაში, სადაც ვერ იქნება შესაფერისად, ამ პირიქით მოუწყოთ მას ყველაფერი ისე, რომ მას ეს დისკომფორტი არ შეეს. არამედ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ გავაცნოთ მას რეალური მდგომარეობა. უნდა იცოდეს, რომ მას აუცილებლად შეხვდება პრობლემები ძმამდედან, რომ ეს ამ პრობლემებს უნდა გაუმკლავდეს ის. ცხოვრება არ არის იოლი. თუ ჩვენ ყველაფერს მივაწვდით ისე უშრომელად მას, ხომ ის ვეღარ მიხვდება, როგორ საიდან მოდის ეს ყველაფერი და შემდეგ როდესაც მოუწევს აი ამ ასპარეზზე თავად გასვლა, იქ უკვე ვერაფერს გახდება, გაუჭირდება, დაიწყებს სხვაზე ძალადობას, იმიტომ რომ სხვას გააკეთებინოს ის, რაც თავისი გასაკეთებელია. არადა ეს ჩვენ უნდა გვესწავლებინა მათთვის. თანამედროვე პედაგოგიკა საუბრობს იმაზე, რომ საჭიროა ბავშვი გაიზარდოს იმ განცდით, რომ ჰქონდეს ვალდებულებები, მოვალეობები და პასუხისგებლობები ოჯახში და საზოგადოებაში. აი ამ პასუხისგებლობის განცდის გარეშე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ესე იგი ვერაფერი გავაკეთეთ, ვერ გავხდით. და ეს არ არის კიდევ ყველაფერი. მშობლები, რომლებიც შვილს ეუბნება, რომ ნუ
میقورب مه رگوت ماما سرامت میقوره رگوت شنس میگو بارس ممسوس ویقوشنی میگو باری ایساریس ایگی به این مومت اپیبلی باشی رو ملیت مامو بری پاسوکس گولو باس هراس رو لپس ای ایسی چون داوید صده تخیس آریز مام بیان با بینو ای مه شمی شویز داوی قینب رگوت میگو بارس کاتسو تو میگو باریا ایس خوم شن میگو برول نیتونی دگل آبراکه با. ایس خوب شنست چه و داریگه باس بگوست مامیسا اغار میخی بس. آنو میگو برو با تنستور پاسخیز گبل باس گولیس موم. شن اکی دانیت خوی ایسی کی دان گیت خویز مدما و اسه پیکروب شن ایسه پیکروب دا شیل با اکارا پریارگا مویز. مامو با ایس آریس پاسخیز گبلو با. رگوست دیدو با. دا شویلی آریس والده بولی. دا مرچیلوس تنباس پاتی ویتی ماما سا شنسا دا دیدا سا شنسا. آیام سا پوزویلزه اون دا آواغوت چوین چوینی شویل بیستا چوینی زوگا دا دو جاخیست چخوری با. رو دیسا تو ساو برو بدونم ریلیگیو راغز دازه اون دا ایگوز. آرگو اکس خیدولو باش رایمه راغا چی گانسا گوتره بولی ریلیگیو ری تاتویر توا خشیرا تشینی ات شب لپس رو مایر اسکوی اکلیسی و ری اکلیسی هاشی اون دا مخته را اون دا مخته است ایبنه بیان بیکرو بین روم اس راغا چا ایسه تو تاوازا با چوین مگرام سینام دولاشی چوین وان باب ترس روم باوش ما اون دا ایستالوز آوچیله بلی رام سولیر چخوری با گانو قرلی پیزیکو چخوری باستان اما سخویلازه کارگا تاستاولی سکلیسی دا اک پاتار لطفازی ساو باری ایم دانشاولی بریو گانستیس گاغوی ببازه روم چون شویگز نوت باوشو بیدان روی اما سموزگواری اوبنه با روم ایک تقویلی ها تقویلی پاتار تقویلی دان ایچگه با خویلا پرشم ده گادا دیس دید تقویلش ده خالتشی اوجاخور غالتشی ეს ყველაფერი და თუ იქვე თავიდანვე არ მოგხვდა ამისი ჩათესვა ესე თქვათ ბავშვის სულში და ეს ყველაფერი ამის ეკლესია მოძღვართან ურთიერთობა უყალიბებს მას. ის მოძღვარი ეკლესია ანახებს რომ ის არ არის მარტო, მას ყოველთვის ახლავს მთავარი ანგელოზი რომ ის არის ღვთის განგებულების ქვეშ და უნდა განიცდიდეს იმას რომ როდესაც ჩადის ცოდვას ის ისიც არ შეება შეუმჩნეველი ღვთისმიერ და ამის გამო რომ შეიძლება იქნეს დაშჯილიც კი. ასე რომ ეს ფორმა ურთიერთობისა ეკლესიასთან პირიქით და ამაზე არც უნდა გჭირდებოდეს მოძღვრებს საუბარი აკეთ შობილებს სულს და ეს არა იმდენად ღვდლის და ესე თქვათ ღირსება არამდენადაც თავად ეკლესიისა იმ მადლის მატარებელია ეკლესიისა ღვდელი გადასცემს აი ამ საიდუმლოებებს თავის მრევს ხომ აღსარებით იქნება ზიარებით თავიდან ნათლისღები და სხვა ესეთ საიდუმლოებებში თანა მონაწილეობით აი ამ მთლიანობაში აი ამ სულისკვეთებას აქაც ჩაერთვის რა თქმა უნდა ჩაერთოს ღირსეულად სკოლები რომელმაც დაკარგა მთლიანად უკვე ეს ფუნქცია და ბავშვები იმდენად გათავხედებულია რომ მასწავლებლებს ეშინიათ ხოლმე რაღაცის თქმაც კი იმიტომ რომ რაღაც ჩასაფრებული ან ვიღაცა გადაუღებს ვიღაცა რაღაცას ეტყვის უჩივლებს აი ესეთ საშინელ ვითარებაში აღმოჩნდეთ ეს რა თქმა უნდა ყველაფერი პრობლემის კონტურებია და მთავარი და მთავარი სათქმელი ყოველთვის არის ჩვენ ერთი და იგივე რომ თავად ჩვენ უნდა ვიყოთ მადლმოსილი მასწავლებლები ჩვენი როგორც სიტყვით ისე საქმით ანუ ჩვენი სიტყვა აუცილებლად უნდა შეესაბამებოდეს საქმეს და მერწმუნეთ რომ ნებისმიერ პრობლემას გადავლახავთ ნებისმიერი განსაცდელი შვილების სა იქნება გადალახული იმიტომ რომ ღვთის მადლი ამ დროს უდიდეს ზემოქმედებას ახდენს მოზარდზე და ზოგადად ოჯახის კურთხევასა და მადლში მშვიდობით ცხოვრებას